ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. მოკლედ, ეხლა გამოვიხედე და ვერაზე, იქ სადაც ჩემი კაფე არის, მიმდებარე ტერიტორიაზე სულ აქვთ რუსებს და უკრაინელებს კაფეები. და ყველა არის გადატენილი. ოღონდ მარტო რუსები და უკრაინელებიც არა, ქართველებიც მარტო იმ კაფეებში ზიან. და მე მომიწია, რომ დამეკეტა ერთი თვით, რომ უკეთესი მუშაობა მქონოდა სექტემბრიდან. თქვენი აზრით რატო ხდება ესე? რატო არ ვასაფორთებთ ქართველები ერთმანეთს და რატო დავდივართ რუსების და უკრაინელების კაფეებში? ანუ აი ახლა გავიხედე და no more Mondays. ფალფი, ხურმა, კიდე რა არის? ჭიქა. სულ რუსების არის და იგივე კონცეფცია არის რაც ჩემთან. ყველა არის გატენილი. რა ხდება? რატო? რატო ხდება ესე? მოკლედ ბევრი ვიწუწუნე, მაგრამ მაინც ძალიან მიყვარს აქაურობა. და 1 სექტემბრიდან მოდით გელოდებით. მე სამაგიეროდ სარკე გამიტეხეს, ყვავილები მომპარეს. აქ სულ ნაგავს მიყრიან ხოლმე, მეზობლებმა სამჯერ მიჩივლეს და წინ ახლა კაფეს ხსნიან სამაგიეროდ თვითონ. ია.